ახლაკირ ახდება ქუთაისში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 12 საათისთვის პარლამენტში ამნისტიის შესახებ კანონპროექტის პირველი მოსმენით განხელვა დაიწყო. დეპუტატები პოზიციებს პრინციპების დონეზე შეაჯერებენ. გარდა ამისა, საკანონმდებლო ორგანოში კანონპროექტთან დაკავშირებით მთავრობის პოზიციასაც მოისმენენ. პარლამენტში დღეს იუსტიციის, შინაგან საქმეთა და სასჯელახსრულების სამინისტროების წარმომადგენლები არიან დაბარებული. ვის რა პოზიცია აქვს ამნისტიასთან დაკავშირებით? ამას ახლა ფანცა პაპავაძისგან შევიტყობთ. ის ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთობა. განცა მოგესალმებით. Ам цотებში ადამიანის უფლებათა კომიტეტში ამნისტიის კანონპროექტთან დაკავშირებით პირველი მოსმენით მსჯელობენ. კომიტეტის თავმჯდომარე სეკა ბესელიას განცხადებით, ამნისტიის კანონპროექტი პრინციპების დონეზე განიხილება. მისივე განცხადებით, მან აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით კონსულტაციები უკვე გაიარა სხვადასხვა უწყებებთან. იყო ბევრი მოსაზრება, რომელიც კანონპროექტზე აისახება. გარდა ამისა, გათვალისწინებული იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს და სასჯელახსრულების სამინისტროების პოზიციები. ეკა ბესელიას განცხადებით, აღნიშნული პროექტის მიზანია ციხეში მყოფი უსამართლო დაკავება პატიმრებისთვის სასჯელის შემსუბუქება. გარდა ამისა, ამნისტიის პროექტის განხილვისას აუცილებლად გათვალისწინებული იქნება საზოგადოებრივი ინტერესები და მათი უსაფრთხოება. დღეს ვიწყებთ ჩვენ კომიტეტში სწორედ პირველი მოსმენით განხილვას პრინციპების დონეზე. ველოდები მთავრობის მოსაზრებებს. მე მქონდა კონსულტაციები მთელი ამ დღეების განმავლობაში სხვადასხვა უწყებასთან, პროკურატურასთან, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სასჯელახსრულების სამინისტროსთან, პროკურატურის წარმომადგენლებიც იყვნენ. ძალიან ბევრი მოსაზრება, რომელიც მათ გამოთქვეს, ეს მოსაზრებები აისახება ამ პროექტში. რა თქმა უნდა, ეს არის მასშტაბური ამისტი და რაღაც არის ფაქტორები არის, მაგრამ ეს არის ის ვალდებულება, რომელიც ქართულ სახელმწიფოს გაუჩნდა სააკაშვილის რეჟიმის უკანონო ძალადობრივი საქმიანობის შედეგად და ეს ვალდებულება უნდა შეასრულოს ახალმა ხელისუფლებამ. ეს ვალდებულება არ გაჩნდებოდა რო არა ქართული გულაგები, რო არა ხალხის წამება ციხეში და რო არა ის პოლიტიკა სასამართლო სისტემის მიერ, რომელიც ხორციელდებოდა. ამიტომ გაჩნდა ეს ვალდებულება, უნდა შევასრულოთ. მოგახსენებათ, საპარლამენტო უმცირესობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ამნისტიის პროექტთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები ჰქონდათ. უმცირესობის წარმომადგენლების აზრით, ამნისტიის პროექტის თავდაპირველი ფორმით დარჩენა შეიცავს საფრთხეს, რომ ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარება შეიცვალოს. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ამნისტიის პროექტის განხილვა ნებისმიერ ქვეყანაში რისკების შემცველია, თუმცა საქართველოში დღეს ამნისტიის საჭიროებაა, ვინაიდან წინა ხელისუფლების პირობებში ბევრი ადამიანი უსამართლოდ იქნა დაკავებული. საზოგადოებაში არის მოთხოვნილება სამართლიანობის აღდგენაზე. ამნისტიის აქტი ნაწილობრივ ეხმაურება ამ მოთხოვნას საზოგადოების სამართლიანობის აღდგენაზე. ეხლა კონკრეტულად აქ რა თქმა უნდა მოგვიწევს სამართლის ბეწვის ხიდზე გავლა. უნდა იყოს თავისთავად მოთხოვნა არის მასშტაბურ ამნისტიაზე და უნდა დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა, უნდა იყოს სამართლიანი და იმავდროულად უნდა შევძლოთ, რომ არ გაუარესდეს კრიმინოგენური ვითარება. მე არ ვფიქრობ, რომ მათი განთავისუფლება ადამიანების საფრთხეებით ეკონომიურ დანაშაულთან დაკავშირებით არიან დაპატიმრებულები, ხელს შეუწყობს კრიმინალის ზრდას. მე ვფიქრობ, რომ კრიმინალის ზრდას ხელს უწყობს ნულოვანი ტოლერანტობა და ასევე ის მძიმე სოციალური ფონი, რომელიც შექმნილია საქართველოში. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ეხება და რომლის მიმართაც ჰუმანური უნდა იყოს კანონი, უნდა შეეხოს ეს ამნისტია და აი ამ გზით მიდის სწორედ ქართული ოცნება. ამნისტიის კანონპროექტის შესახებ, როგორც უკვე გითხარით, ადამიანის უფლებათა კომიტეტში ამ წუთებში მსჯელობენ. გაითვალისწინებენ თუ არა ისინი არასამთავრობო ორგანიზაციების, საპარლამენტო უმცირესობისა და სამინისტროების წარმომადგენლების რეკომენდაციებს. ამის შესახებ უკვე კომიტეტის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. დიდი მადლობა, განცა პაპავაძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.